მეგიყიდით, შეიძლება იყოს სიკეთე. ნახეთ, კიდე მეგობრობა. ნახეთ? თანაგრძნობა, მაგარი სიტყვა, მხიარული, ყოჩაღ, ფანტასტიკურია. ნახეთ როგორი მდიდრები ხართ. იმაზე გაცილებით მდიდრები, ვიდრე ადამიანს შეუძლია წარმოიდგინოს. და ლიტერატურას სწორედ ეს ძალა აქვს, რომ ის გვაგრძნობინებს თავს ყველაზე უფრო მდიდარ, ყველაზე უფრო საინტერესო, ყველაზე უფრო მრავალფეროვან ადამიანად. და ეს განცდა ჩვენ უნდა გვახლდეს თან მთელი ცხოვრების განმავლობაში. და თუ ეს განცდა თან გვახლდება, გვახლავს, როგორც ერთ ძალიან ცნობილ ქართულ აფორიზმშია, ღარიბად არასდროს არ ვიხსენებით, იმიტომ რომ საკუთარი თავი გვახლავს მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ ვიცნობთ საკუთარ თავს და საკუთარი თავის შეცნობა ცოდნის გარეშე არის შეუძლებელი. აი ამის თქმა მინდოდა თქვენთვის, დანარჩენს აი ამ წიგნში წაიკითხავთ და ეხა სიამოვნებით მოგიწერთ ხელს და თუ რამე კითხვა გაქვთ, მოდით და ადგილზე.